ნამდვილ მონსტრს ვისაუბრებთ, მოკლედ. ეს არის გადაშენებული სახეობა, რომელსაც მეგალოდონი ეწოდება. მოკლედ, გამოიწერეთ არხი და გაააქტიურეთ ზარისყილა კი, ახლა კი დავიწყოთ. მეგალოდონი ზღვის ძვიგენის გადაშენებული სახეობა. ითვლება ყველა დროის უდიდეს ზვიგენად და შესაბამისად უდიდეს თევზად. მსოფლიოს ისტორიაში აღმოჩენილი ნაშთების საფუძველზე მის არსებობას მოიაზრებენ ადრეული დროიდან, დაახლოებით 23 მილიონი წლის წინ, პალეოცენური დასასრულამდე. ეს იყო დაახლოებით 2.6 მილიონი წლის წინ. სიტყვა მეგალოდონი ბერძნული ენიდან მოდის და გიგანტურ კბილს ნიშნავს. 2020 წელს ჩატარებული კვლევების თანახმად, მეგალოდონი სიგრძეში 16 მეტრს აღწევდა, რაც თეთრ ზვიგენს სამჯერ აღემატებოდა. თავი დაახლოებით 4 მეტრი იყო, ზურგის ფარფლი კი ზრდასრული ადამიანის სიმაღლეს უტოლდებოდა, ხოლო კუდი 3.85 მეტრი იყო. ზრდასრულს ბუნებრივი მტერი ფაქტიურად არ ჰყავდა. მოზარდი შესაძლოა სხვა ზვიგენების მსხვერპლი გამختارიყო. მეგალოდონის გადაშენება დაკავშირებულია ოკეანეში ტემპერატურის კლებასთან, რაც კლიმატის ცვლილებებმა გამოიწვია. მოკლედ, თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი და დაწერეთ კომენტარი, რაზე გადავიღო შემდეგი ვიდეო. ახლა კი დროებით და გემშვიდობებით ნახვამდის.